მარიამ ჯიშკარიანი ფსიქორეაბილიტაციის საერთაშორისო ცენტრის ემპათიის დირექტორი პირდაპირ ხაზია ქავტონი მარიამი და საუბარს ვაგზელებთ ჩვენ დღეს თემას დავიწყოთ პირველ ნაწილში ეს იყო სახალხო დამცველის ანგარიში ციხეებში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით ასევე თეატრ წულკიანმაც უპასუხა ესე ვთქვათ ამ ანგარიშის ძირითად მიგნებებს ქავტონი მარიამი პირდაპირ ეთერში გვერდება საღამო მშვიდობისა მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ დღეს ჰეშტეგის სტუმარი საღამო მშვიდობისა მოგესალმებით ქალბატონო მარიამ. ჩვენ აუცილებლად უნდა დავიწყოთ იმ გამოხმაურებით, რაც მოყვა დღეს მიმდინარე მოვლენებს ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტში, კონკრეტულად სახალხო დამცველის ანგარიშში და შემდეგ უკვე იუსტიციის მინისტრის თეატრ ლუკიანის გამოხმაურებას. რვა არასამთავრობო ორგანიზაციამ გააკეთა საღამოს განცხადება, ერთ-ერთი იყო თქვენი ორგანიზაცია, ამ განცხადების შესახებ რო გვითხრათ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ დაუშვებლად მიმაჩნია და სცილდება ყოველგვარ ეთიკის და ასევე საერთაშორისო სტანდარტების თუ ეროვნულ კანონმდებლობას ის ფაქტი, რომ სამინისტრომ, იუსტიციის სამინისტრომ გაასაჯაროა სახალხო დამცველის ექსპერტის ვიზიტი ციხეთა სისტემაში. რაც შეეხება ხა თვითონ ციხეთა სისტემას, ცენტრი ემპათია არერთგზის გასულ წლებშიც ნაკეთებდა განცხადებას იმის შესახებ, რომ ამ სისტემაში ირღვევა ადამიანის უფლებები და რომ რეგულაციები, განსაკუთრებით ციხეების ჯანდაცვით მიმართულებით, არის უკან გადადგმული ნაბიჯი. შესაბამისად, ჩვენთვის ახალი არაფერი არ არის. ასევე გამოქვეყნდა ევროსაბჭოს წამების პრევენციის კომიტეტის ანგარიში, სადაც ცალსახად არის ნათქვამი, რომ არის პრობლემები საიზოლაციო საკნებთან დაკავშირებით, სპეციალური საშუალებების გამოყენებაში, ესე იგი შემზღუდავი სპეციალური საშუალებების გამოყენებაში საპატიმროებში და გარდა ამისა ადმინისტრაციისა და მაყურებლების ერთობლივი მართველობა ციხეთა სისტემაში, რაც დაუშვებლად მიგვაჩნია და მიგვაჩნია, რომ არის უკან გადადგმული ნაბიჯი. შესაბამისად, თუ ჩვენ საუბრობთ რაიმე სახის რეფორმაზე, ვფიქრობთ, რომ აუცილებელია განხორციელდეს ცვლილებები და სისტემური ხასიათის რეფორმები იქნა შემუშავებული ამ მიმართულებით. დიახ, ქავტონ მარიამ, თქვენ როგორც თქვით, სწორედ ის ძირითადი მიმართულებები, რაც გამოავლინა ანგარიშმა, ერთ-ერთი იყო ასევე საუბარი შესაძლო ძალადობაზე, რომელიც პატიმრები განიცდიან საჯარო აღსრულების დაწესებულებაში, როგორც ციხის ადმინისტრაციის უშუალოდ პატიმრების მხრიდან. ჩვენ გვაინტერესებს თქვა, როგორ ხდება აი ამ ფაქტების შესწავლა, დაკვირვება, თქვენი ორგანიზაცია მონაწილეობდა თუ არა რაღაც ტიპის მონიტორინგში და საბოლოოდ რატომ ვერ ხდება მსგავსი ფაქტების აღმოფხვრა ციხეებში, რა არის ძირითადი ფაქტორები, რაც ამას ხელს უწყობს და რატომ თქვა ეს ინფორმაცია შესაბამისი ორგანოების მიმართ ოპერატიულად არ მიდის და არ ხდება სწორედ მისი პრევენცია. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ამ ხელისუფლების პირობებში და ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ იუსტიციის სამინისტროს პირობებში, მანამდეც როდესაც სასჯელო აღსრულების სამინისტრო არსებობდა, ციხეთა სისტემა არის ძალიან გაუმჭვირვალე და დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, პროფესიული არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ასე ვთქვათ შეუღწევადი. ჩვენ არანაირი უფლება არ აქვს იქ რომ ჩავატაროთ მონიტორინგი და შესაბამისად ამან მოიტანა სწორედ ეს, რომ განვითარდა მანკიერი სიტუაცია ციხეთა სისტემაში, არის ეს მაყურებლების მიერ მართული სიტუაცია, პატიმრებს შორის ძალადობის ფაქტები არის გაზრდილი. რამდენიმე დღის წინ თქვენ იხილეთ, რომ იყო პატიმრის თვითდაზიანების თუ დაზიანების ფაქტი, რომელზედაც არანაირი საერთაშორისო სტანდარტის და გამჭვირვალობის სტანდარტის მონაცემი ჩვენ არ გაგვაჩნია და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს საჭიროებს დაუყოვნებლივ რეფორმირებას. ქალბატონო მარიამ, ანგარიში ასევე საუბარი იყო სპეციალურ სივრცეებში მოთავსების შესახებ, პატიმრების და იქ გატარებული დროის არაპროპორციულობაზე. რას გვეუბნება ამ დროს კანონი და რა მიმართულებით ირღვევა ადამიანის უფლებები ამ შემთხვევაში? მე გეტყვით, ეს არის საერთაშორისო სტანდარტების სპეციალური საშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით,
რაც სარწუხაროდ ჩვენ პატიმრობის კოდექსში არ არის რელევანტური საერთაშორისო სტანდარტების და მთელ რიგ შემთხვევებში ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობასაც კი და აი ეს სპეციალური საკნების გამოყენება და სპეციალური საშუალებების გამოყენება თითქოს ეს არის შემზღუდავი საშუალებები, თუმცა შემზღუდვის მაგივრად ისინი გამოიყენება პატიმრების დასჯის მიზნით. ეს არის პრაქტიკულად წამება და არაადამიანური მოპყრობა და ამაზე არის საუბარი ასევე ევროსაბჭოს წამების პრევენციის კომიტეტის ანგარიში, რომ აი ეს საშუალებების გამოყენება არ შეიძლება აი ესეთი შეუზღუდავი ნორმებით იყოს დაპირობებული. და კიდევ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ცენტრი ემბათე არაერთგზის განმარტავდა, რომ პატიმრობის კოდექსში არსებული სპეციალური საშუალებების გამოყენების სახეები არ შესაბამება არც საერთაშორისო სტანდარტებს და არც ნაციონალურ სტანდარტებს. განსაკუთრებით ეს ეხება სამედიცინო ნაწილებში განთავსებულ გარკვეულ შემზღუდავ საშუალებებს, რომელიც თითქოს გამოიყენება აგრესიული ქმედებების შემზღუდვის მიზნით. დიახ, კაპიტანი მარიამ, ასევე საკითხი დღეს რაც იყო და ნუ ძალიან ისეთ გამოხმარებას ჰქონდა, თეა წულკენმა თქვა ისიც, რომ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელს ჩაცმულობა და მისი ქცევა დაუწუნა. ეს საკითხიც იყო, რაზეც ისაუბრა. აი თქვენი აზრი და პოზიცია გვაინტერესებს, რამდენად საფუძვლიანი იყო ეს კრიტიკა, თუმცა ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ კრიტიკას უძღოდა წინ ვიდეო ჩანაწერი, რომელზეც ეს სიტუაცია იყო წარმოდგენილი ასევე და ეს ვიდეო შემდეგ უკვე გავრცელდა Facebook სივრცეში, სადაც არაერთმა მოქალაქემ ნახა. აი სწორედ აი ამ შეფასების საფუძვლიანობიდან რომ გამოდეთ, რამდენად სწორი შეფასება იყო ეს ზოგიანის მხრიდან? პირველ რიგში მე კიდევ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ამ ვიდეოს გავრცელება ეს ყოლა დაუშვებელია და ეწინააღმდეგება როგორც მორალურ, ეთიკურ სტანდარტებს, ასევე საქართველოს კანონმდებლობას და საერთოდ საერთაშორისო მექანიზმი გახლავთ, საერთაშორისო მექანიზმის ქვემდებარე გახლავთ ეროვნული პრევენციული მექანიზმი და მისი ექსპერტი უნდა სარგებლობდეს გარკვეული იმუნიტეტით და უნდა იყოს დაცული. შესაბამისად, ეს ყოვლად ფიქრობ, რომ არის არაეთიკური საქციელი, თუ არა კანონმდებლობის უხეში დარღვევაც და ემსახურებოდა, მე ვფიქრობ, დისკრედიტაციას ეროვნული პრევენციული მექანიზმის და სახალხო დამცველის, რაც ყოვლად დაუშვებლად მიმაჩნია, ვინაიდან სახალხო დამცველს აქვს ორგანული კანონი და ის მოქმედებს თავის ორგანული კანონის ფარგლებში, ეროვნული პრევენციული მექანიზმი გახლავთ საერთაშორისო მექანიზმის ქვემდებარე ადგილობრივი მექანიზმი და შესაბამისად ისინი ახორციელებენ თავის ფუნქციას. ხოლო აი ეს ვიდეო ჩანაწერი და ამგვარი საუბარი ექსპერტზე ეს მიმაჩნია, რომ იყო მხოლოდ ემსახურებოდა დისკრედიტაციას აღნიშნული ექსპერტის ეროვნული პრევენციული მექანიზმის და ძალიან სახალხო დამცველის აპარატის, რაც ყოლა დაუშვებლად მიმაჩნია. თუ კი ასეთი რაიმე სახის ჩაცმულობის ლიმიტირება არსებობს, ეს უნდა იყოს მაშინ კანონით განსაზღვრული, ან შიდა რეგულაციებით, ან რაღაც ეთიკური სტანდარტებით და მას შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ასეთი ლეგიტიმური განცხადებების გაკეთებაზე. კაპიტანი მარიამ, ასევე სახალხო დამცველის შემდეგ თქვა, რომ თუნდაც შესვლების პატიმრების მონახულების მასწერილის პასუხის შერჩევის საკითხებზე თუნდაც არსებობს მეთოდოლოგია, რომელსაც ასევე საუბრებშიც განხილვა შეიძლებოდა, ესეც თქვა სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ, რადგან ანუ ეს არ იყოს შემთხვევითად არ ხდება, რაც ასევე წულკენმაც თქვა, რომ აი თქვენ მხოლოდ კონკრეტული ადამიანებით ინტერესდებითო, ესეც იყო ნარატივი საუბრის, თუმცა მგონი უნდა შევაჯამოთ უკვე საუბარი. შევაჯამოთ, ქალბატონო მარიამ, თქვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ ამხრივ მუშაობთ აქტიურად და ერთგვარად როგვითხრათ პენიტენციური სისტემის მდგომარეობა როგორია დღეს საქართველოში და სად არის ის პროგრესი, რაზეც დღეს თეა წულუკიანი საუბრობდა. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ არავის არ აქვს ზუსტი სურათი საქართველოში თუ რა ხდება ციხეთა სისტემაში, ვინაიდან ეს არის ძალიან გაუმჭვირვალე და დახურული სისტემა. შესაბამისად, აი ესეთი გაუგებრობა რო არ მოხდეს, უნდა არსებობდეს კომუნიკაცია მუდმივი სახალხო დამცველსა და
ასე ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროს შორის პროგრესთან დაკავშირებით და გარდა ამისა არასამთავრობო ორგანიზაციები დამოუკიდებლად უნდა ასევე ახორციელებდნენ მონიტორინგს. Და მაშინ გვექნება ჩვენ სრული სურათი თუ რა ხდება ციხეთა სისტემაში. ის რეგულაციები, რომლებიც ჩვენი მხრიდან შესაძლებელია დამონიტორებული იყოს, ასე ვთქვათ, საინფორმაციო წყაროებიდან, მათ შორის რეგულაციები, რომელიც ციხეთა სისტემაში არის განსაკუთრებით ჯანდაცვის მიმართულებით, მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი. ჩვენ ვიმყოფებით 10 წლის წინადელ სიტუაციაში და კიდე უფრო იქით, როდესაც ჯანდაცვის დეპარტამენტი არსებობდა პენიტენციალურ დეპარტამენტის დაქვემდებარებაში. დღესდღეობით სამწუხაროდ, რაც გადაეცა იუსტიციის სამინისტროს ციხეთა სისტემა, ჯანდაცვის დეპარტამენტი კვლავ არის სპეციალური პენიტენციური დეპარტამენტის დაქვემდებარებაში. რის წინააღმდეგაც პირადად მე და მრავალ ჩემს მეგობარს ძალიან დიდი შრომა გვაქვს გაწეული, რომ ეს ასე არ ყოფილიყო. ანუ რეგულაციები არ წავიდა ჯანდაცვის სისტემის განსამოქალაქოების გზით, პირიქით იგი წავიდა ჯანდაცვის სისტემის, ციხეთა ჯანდაცვის სისტემის ინტეგრირების მხრივ სარჯელახსულების დეპარტამენტში, რაც სპეციალურ პენიტენციურ დეპარტამენტში, რაც ყოვლად დაუშვებელია და იქ რომ დარღვეულია კონფიდენციურობის უფლება და ასე შემდეგ, ამაზე მე უკვე აღარ გავრცელდები, ეს არის მთელი რიგი თემა, რომელზედაც შემიძლია დაუსრულებლად ვისაუბრო. ქავტონ მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გაცემის სტუმარი, როგორც თქვენ თქვით, ასევე ბევრი მიმართულებით არის რეფორმები გასატარებელი და ბევრი საკითხი რომელიც მიმოხილველია, ჩვენ იმედია სხვა დროსაც მოახერხებთ აღნიშნულ საკითხებზე უფრო ვრცელსაუბარს. მადლობას გიხდით თქვენ გაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მაყურებელს, ვინც გვიყურებს, შევახსენებ, რომ მარიამ ჯიშკარიანი ფსიქორეაბილიტაციის საერთაშორისო ცენტრის ემპათიას დირექტორი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. ქავტონ მარიამს წარმატებებს უსურვებ და ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. მადლობა თქვენ.